ჩვენ გვაქვს 4 თვის ვადა იმის გადასაწყვეტად მივანიჭოთ თუ არა ივანიჭოთ თუ არა ლტოლვილის სტატუსი ამ ადამიანს. Მაძიებლის სტატუსი განცხადების შემოტანისთანავე მივანიჭოთ. Პირველ ინტერვიუს დროს თქვა რომ ცემდნენ, შეურაცხყოფას აყენებდნენ, გაუსაძლეს პირობებში ცხოვრობდა და პლუს აძლევდნენ დავალებას რომ მოეტანა საკვები საგუშაგოზე. Მოსახლეობა იქ მოგეხსენებათ, ისედაც ეხმარება ხალხს, სხვა ჩარისკაცებს თომას დახმარება ქვია, დახმარება კი ქვია ამათი მხრიდან, მაგრამ ოჯახში რომ ავტომატიანი კაცი შემოგივა და არახს მოგთხოვს და რაღაცას მოგთხოვს, ახლა მოდიდე ნომისცემ, ხო? აცხადებს იმას, რომ არიან ძიმე პირობებში, რთულ პირობებში, გაუსაძლის პირობებში, ცივა, ახლა მოეხსენებათ და რუსეთის ჯარი რა დღეშია, გინახავთ და გაქვთ ალბათ წარმოდგენა. Da, atunci tăuii s-au plătit amcară și eșe îți trebuie răsăcit de când stii cu șerii care să dăm ieni, răpiri da piram bopsam, asta tăuii s-au plătit. Și un când vii la Rusia, am credut că am să foris, asta cu atât. Cine da de băs, am amartos, romii jos, tăuii s-au plătit, am folosit masmeric, am gătit cu atât de băs. Este partea obraut, chasus, imas tu, la tăi mătă bine din aripi, rusăci, am credut repo. Facebook s-a plătit, da, Facebook s-a plătit, da, pentru că nu se rezolvă, dar am.